გუშინ სასტუმრო პულმანში GPI ჰოლდინგმა ჯანმრთელობის დაზღვევის გაუმჯობესებული, გაძლიერებული, განახლებული პროგრამა წარადგინა. კორპო GPI-ის კორპორაციული ჯანმრთელობის დაზღვევის ახალი სახელია, თუმცა სახელის უკან თანამშრომლებზე ზრუნვის განახლებული და ძლიერი მექანიზმი, ციფრული სისტემები, ევროპული სტანდარტები და თანამედროვე ბაზრის მოთხოვნაზე აგებული შეთავაზება დგას. კორპოს პრეზენტაციას 200-მდე მსხვილი ქართული ბიზნესის ხელმძღვანელი პირები და HR საზოგადოება ესწრებოდა. ადამიანები, რომლებიც თანამშრომელთა კეთილდღეობის საფუძველი არიან. კორპოს პრეზენტაციაზე ჯანდაცვისა და ორგანიზაციული განვითარების ექსპერტებმა თანამშრომელთა კეთილდღეობის შექმნის მექანიზმზე ისაუბრეს. ყურადღება გამახვილდა ჯანმრთელობის დაზღვევაზე, როგორც თანამშრომლებზე ზრუნვის ერთ-ერთ ძირითად ინსტრუმენტზე. GPI ჰოლდინგმა უმასპინძლა მსხვილი ორგანიზაციების HR დირექტორებს და დღევანდელი საღამო მიეძღვნა თანამშრომელთა კეთილდღეობის თემას ზოგადად რა ტენდენციებია მსოფლიოში, საქართველოში რა ხდება ამ ხრივ და ამის პარალელურად მოხდა ჩვენი კორპორაციული ჯანმრთელობის დაზღვევის განახლებული პროდუქტის კორპოს წარდგენა და იმაზე საუბარი თუ როგორ შეუძლიათ HR-ებს გამოიყენონ ეს როგორც ინსტრუმენტი მათი თანამშრომლების კეთილდღეობაზე ზრუნვაში. თანამშრომლებზე ზრუნვის ახალი სტანდარტი სადაზღვევო სისტემაში GPI ჰოლდინგმა 24 წლიან გამოცდილებასა და ათასობით ქართული კომპანიის საჭიროებებზე დაყრდნობით შეიმუშავა. კომპანია, რომლის ამჟამინდელ ანგარიშზე 250 000-ზე მეტი დასაქმებულის ჯანმრთელობაზე ზრუნვა ირიცხება, ახალი კონცეფციითა და გზავნილით ესაუბრება კორპორაციული დაზღვევის სეგმენტს. ჯანმრთელი თანამშრომელი ნიშნავს ჯანმრთელ ორგანიზაციას. სწორედ ასეთია კორპოს მთავარი მესიჯი. ბრენდის მიზანია შეცვალოს კორპორაციული ჯანმრთელობის დაზღვევის კულტურა საქართველოში და გახდეს ორგანიზაციების უძლიერესი პარტნიორი თანამშრომლებზე ზრუნვის გზაზე. GPI არის ერთ-ერთი ლიდერი საქართველოში სადაზღვევო ბაზარზე და რა თქმა უნდა მისი ყველა ინიციატივა და წამოწყება ყოველთვის ძალიან საინტერესოა. დღევანდელი პრეზენტაციაც იყო უაღრესად საინტერესო და რა თქმა უნდა აუცილებლად განვიხილავთ ამ შემოთავაზებას სამომავლოდ და ჩვენ ძალიან კარგი გამოცდილება გვაქვს GPI-სთან თანამშრომლობის და მომავალშიც ერთ-ერთი სერიოზული პრეტენდენტი, ასე ვთქვათ, ჩვენს კომპანიასთან თანამშრომლობის სწორედ GPI-ია. ვფიქრობ, რომ ნებისმიერი სხვა ორგანიზაციისთვისაც მათი ეს წამოწყება იქნება ძალიან საინტერესო. კორპო 24 წლიანი გამოცდილებისა და დაგროვილი ცოდნის თანამედროვე გამოხატულებას, ერთიან იდენტობასა და ყველა იმ სერვისის გაუმჯობესებულ, გათანამედროვებულ ვერსიას წარმოადგენს, რასაც GPI ამ დროის განმავლობაში ქმნიდა. ყველაფერი, რაც მანამდე ცალკეულ სერვისებად იყო წარმოდგენილი, ახლა ერთ მთლიან ძლიერ ბრენდში გაერთიანდა, სადაც თანამშრომლებზე ზრუნვა მომსახურების უმაღლესი ხარისხი და ინოვაციური მიდგომები თანაბრად პრიორიტეტულია. ჩვენი კომპანია ბაზარზე მოგეხსენებათ 24 წელია საქმიანობს. აქედან შევიძინეთ ძალიან დიდი გამოცდილება ჯანმრთელობის დაზღვევის მიმართულებით, განსაკუთრებით კორპორატიული ჯანმრთელობის დაზღვევის მიმართულებით. ამჟამად გადავწყვიტეთ, რომ შეგვეცალა მისი ნაირსახეობა, გამოგვეყო ძირითადი მახასიათებლები, რომელიც ყველაზე უფრო მორგებულია ქართველი დასაქმებულებისათვის და შევკარით ისეთი პაკეტები, რომელიც უზრუნველყოფს მაქსიმალურ დაცვას ჩვენი თანამოქალაქეების. კორპოს სისტემა რამდენიმე ძლიერ საყრდენზე დგას. პირველი და ყველაზე მთავარი პირველადი ჯანდაცვის რგოლია, როგორც დაზღვევის უმთავრესი შემადგენელი ნაწილი კლინიკა კურაციოს სახით. მაღალკვალიფიციური პირადი ექიმებისა და პედიატრების გუნდი თბილისსა და რეგიონებში არა მხოლოდ ტექნიკურ, არამედ რეალურ კლინიკურ ფუნქციას ასრულებენ, რაც პაციენტს სამედიცინო სისტემასთან აკავშირებს, რათა საუკეთესო გამოსავლის მქონე შედეგიანი დახმარება მიიღოს. სწორედ ამიტომ პირადი ექიმებით კმაყოფილება მომხმარებლებში 100%-ს აღწევს და შესაბამისად გადაწყვეტილების მიღების ქვაკუთხედია. მნიშვნელოვანია, რომ კორპოს ციფრული სერვისები ფარავს დაზღვევით სარგებლობის მთელ ციკლს. განახლებული აპლიკაცია კი მომხმარებლებზე მეტად ორიენტირებული, მარტივი და სწრაფია. ამავდროულად მოქმედებს მხარდაჭერის სერვისი 24/7-ზე, სადაც დაზღვეულს საქმე აქვს სამედიცინო განათლების მქონე მენეჯერებთან, რომლებიც აკვალიანებენ და ეხმარებიან მათ სრულყოფილად და მარტივად ისარგებლონ სადაზღვევო სერვისებით. რეალური თავისუფალი არჩევანით სარგებლობას კორპო დაზღვეულებს მთელი საქართველოს მასშტაბით. 100-ზე მეტ კლინიკაში სთავაზობს. მომსახურების მიღება კი მხოლოდ და მხოლოდ პირადობითაა შესაძლებელი. აღსანიშნავია, რომ დაზღვეული თანაგადახდით სარგებლობს, ანუ უმეტეს შემთხვევაში არაფერს იხდის. რაც მთავარია, კორპო რეალურ საჭიროებებზე მორგებული პირობებით გამოირჩევა. მაღალი ლიმიტები, რომ დაზღვევა დაგეხმაროთ მაშინ, როდესაც ყველაზე მეტად გჭირდებათ, იქნება ეს საქართველო თუ ქვეყნის გარეთ კორპოს უმნიშვნელოვანესი უპირატესობაა. აღსანიშნავია, რომ კორპოში ინტეგრირებულია წვდომა ევროპელ ექიმებთან და საერთაშორისო კონსილიუმთან რთულ ონკოლოგიურ დიაგნოზებზე. კორპოს მეშვეობით თქვენ წვდომა გექნებათ საუკეთესო სამედიცინო სერვისებზე, გამარტივებული გზით და ფინანსურად იქნებით დაცული მაქსიმალურად. გამოარჩევს ყველაზე მაღალი ლიმიტები ყველაზე რთულ და ძვირადღირებულ სერვისებზე, თავისუფალი არჩევანი ექიმის და სამედიცინო დაწესებულების ციფრული სერვისები. კორპო საშუალებას გვაძლევს არა მარტო საქართველოში მივიღოთ სამედიცინო მომსახურება, არამედ ძალიან მარტივად ხელმისაწვდომს ხდის სამედიცინო კონსულტაციებს, ექიმთან კონსულტაციას ევროპაში და ევროპის წამყვან ქვეყნებში. GPI უკვე 24 წელია აზღვევს ათასობით ქართულ კომპანიას, ყველა ტიპისა და ზომის ბიზნესს. მისი მომსახურებით დღეს 250 000-ზე მეტი დასაქმებული სარგებლობს ქვეყნის მასშტაბით. მნიშვნელოვანია, რომ კომპანიას ბაზრის ყველაზე დიდი წილი, 27% უჭირავს და უპირობო ლიდერობას ინარჩუნებს ბოლო 10 წელია. კორპოს თანამედროვე მიდგომა კი ორგანიზაციებს აძლევს უნიკალურ შესაძლებლობას არა მხოლოდ დაფარონ სამედიცინო ხარჯები, არამედ სისტემურად იზრუნონ თავიანთი გუნდის ჯანმრთელობაზე.